აი ეს სამი რამ გააკეთე ახალ წელს. თუ გინდა 2026 წელი იყოს შენთვის საუკეთესო, ისევე როგორც ჩემთვის იყო 2025 წელი საუკეთესო. პირველი გადალახე კამერის კომპლექსი, დაიწყე ბლოგი, შემდეგ რამე ბიზნესი თუ გაქვს, მიაბი ეს ბლოგი შენს ბიზნესს, ეს მეორე, იმიტომ რომ შენს ბიზნესს კლიენტები სჭირდება და კლიენტები დღეს სკროლობენ სოციალურ ქსელებს, მაგიტომაც უნდა დაიწყო ვიდეოების გაკეთება. ნებისმიერი ბიზნესი მიაბი, ნებისმიერს უხდება დღეს ვიდეოები. მესამე, დაიწყე დილით ადრე ადგომა, რომ ბევრი რამ მოასწრო, მაგალითად თუ ვერ იწყებ რაღაცა ბიზნესს, არ გაქვს დრო ვიდეოებისთვის. დილით ყველას გვაქვს დრო. უფრო ადრე დაიძინე, უფრო ადრე გაიღვიძე. მეოთხე, შეეშვი ნებისმიერ დამოკიდებულებას. საქართველოში სამწუხაროდ ეს ალკოჰოლი და მარიხუანა, არ ვიცი რომელია პირველზე, მაგრამ ორივე უნდა მოიშორო. და ბოლო დაიწყე მოძრაობა. სიარული, ვარჯიში და უმჯობესია სუფთა ჰაერზე. ეგ არის, ჩაიწერე და ჩემი გვარდის გამოწერას არ დაგავიწყდეს, თუ გინდა მეტი სასარგებლო რჩევა. ბედნიერი ახალი წელი შენ.